დაღემართენი და ისმინე მიდასახარება შვიდობა საქართველოს სამოციქულო ავტოკეფალური მართლმადიდებელი ეკლესია ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხარების დღესასწაულს აღნიშნავს. სახარების მიხედვით ამ დღეს გაბრიელ მთავარანგელოზმა ქალწულ მარიამს ახარა, რომ იესო ქრისტეს შობდა. მართლმადიდებელი ეკლესიისთვის ხარება კაცობრიობის ხსნის დასაწყისისა და დაფარული ღვთის საიდუმლოს გამოცხადების დღესასწაულია. ვულოცავ ჩვენს ქალაქს, ჩვენს ზესტაფონს, მთელ საქართველოს ხარების დღესასწაულს. გონია, რომ ძალიან დიდი სიხარული ეწევა ჩვენ ქვეყანას, ისეთი მლოცველი გავაგზავნეთ იმიერ საქართველოში პატრიარქის სახით და დაიცავს ნამდვილად ჩვენს ქვეყანას, ჩვენ უნდა გავძლიერდეთ ლოცვებში, უნდა გავხდეთ მეტად ეკლესიურები და დღეს ახლა ხედავთ, რომ რამდენი პატარაა მოსული ეკლესიაში და ვფიქრობ, რომ სწორედ ეს თაობა იქნება, ვინც ალბათ გაერთიანებულ საქართველოში შეაბიჯებს ძალიან მყარი ნაბიჯებით და გულმხურვალე ლოცვით და თავიანთი პატრიოტული განწყობებით. დღეს გადავწყვეტეთ, რომ ჩემს მოსწავლეებთან ერთად მოვსულიყავი და ყველას შეეგრძნო ეს დიდებული გრძნობა, რასაც ხარების ბრწყინვალე დღესასწაული ჰქვია. ავანთეთ სანთლები, ვილოცეთ და ვცდილობთ, რომ ვეზიაროთ კიდევაც. ყველა ქრისტიანს ვუსურვებ, რომ არასოდეს არ დაკარგონ უფლის რწმენა და ეს გადაგვარჩენს.